ოთხი ადამიანი დაიღუპა გუშინ სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე შენობის რეკონსტრუქციისას. აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, რამ გამოიწვია უბედური შემთხვევა, ვის ევალება შრომის უსაფრთხოების დაცვა, შრომის უსაფრთხოებაზე ზრუნვა. ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ სტუდიაში პროფკავშირის მშენებელთა პროფკავშირის თავმჯდომარე მარინა კურტანიძე და ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი ლინა ღვინიანიძე. ძალიან დიდ მადლობას გეტყვით სტუდიაში სტუმრობისათვის. ქალბატონო მარინა, პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ კითხვით, ეს არ არის სამწუხაროდ პირველი შემთხვევა 2015 წელს მშენებლობის პროცესის სამუშაო ადგილებზე გარდაცვლილ ადამიანთა ადამიანებს გულისხმობთ? 8 ადამიანი არის 2015 წელს დაღუპული სამუშაო ადგილას, ასევე გასულ წელს 2014 წელს 41 ადამიანი არის დაღუპული. ქალბატონო მარინე, რამდენად ხშირად ჩივიან თქვენთან თქვენი წევრები, წარმომადგენლები, პროფკავშირის წარმომადგენლები იმის თაობაზე, რომ სამუშაო ადგილებზე, მაგალითად ამ შემთხვევაში სამშენებლო ობიექტებზე, ირღვევა შრომის უსაფრთხოება და არ არის დაცული მათი უსაფრთხოება? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მწუხარება გამოუცხადო იმ ოჯახებს, დაღუპული მშენებლების ოჯახებს, რომლებიც უდროოდ შეეწირნენ კიდევ 4 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა ამ გაურკვევლობამ. მინდა გითხრათ, რომ ეს შემთხვევები არ არის პირველი, როგორც თქვენ აღნიშნეთ. მიმდინარე წლებში უკვე მერვე შემთხვევა არის ასე, 8 შემთხვევა იყო დაფიქსირებული და ახლა 4-ით დამატებული უკვე 12 შემთხვევა, და ეს არის კატასტროფული ციფრი მშენებლობაში. თვითონ სამშენებლო სფერო მოიცავს მძიმე და მავნე პირობებში მომუშავე ადამიანთა კატეგორიას და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს შრომის უსაფრთხოების დაცვის ნორმებს. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში შეიქმნა შრომის ინსპექცია, რომელსაც პროფკავშირები დიდი ხანია ითხოვდნენ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ინსპექცია შეიქმნა მხოლოდ ინსპექციისთვის და ეს არის ქაღალდზე და არავითარი ფუნქცია მას იმისა, რომ ჩაატაროს შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები არ გააჩნია. ეს შეიქმნა ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ბაზაზე. რა თქმა უნდა. ამას ითხოვდნენ, არაერთხელ უსაუბრია ლინას ჩვენს ეთერში, სწორედ შრომის ინსპექციის აღდგენასთან დაკავშირებით. მსმენელს შევახსენებ, შრომის ინსპექცია 2006 წელს გაუქმდა და მას შემდეგ არ მართლაც არაერთი მოთხოვნა ისმოდა იმის თაობაზე, რომ შრომის ინსპექცია აუცილებლად უნდა აღდგეს. ლინა, ქალბატონმა მარინამაც ახსენა, როგორც ამბობენ იგივე პროფკავშირის წარმომადგენლები, ის არ აღდგა ისე, როგორც ეს უნდა ყოფილიყო. როგორი იყო, თქვათ, მაგალითად, აი ადამიანის უფლებების დამცველების მოთხოვნა? როგორი უნდა იყოს შრომის ინსპექცია, რომ მან გააკონტროლოს იგივე ეს სამშენებლო პროცესი იქნება, ეს მაღაროებში მუშაობა იქნება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმისათვის, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი მსხვერპლის რაოდენობა და ზარალი და ზიანი? გასაგები არის, რომ ასეთ ობიექტებზე ძალიან დიდი არის საფრთხე, თქვათ, დაზიანებებისა, მაგრამ რაღაცნაირად ეს უნდა დავიყონოთ მინიმუმამდე, რომ ადამიანური მსხვერპლი არ იყოს, ხო? როგორი უნდა იყოს შრომის ინსპექცია და როგორი არის დღეს შრომის ინსპექცია? დინა, რამდენიმე სიტყვით რომ გითხრა ამის შესახებ. მეც მოგესალმებით. ალბათ უნდა აღნიშნოთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სანამ გავცემთ თქვენს კითხვას პასუხს, როცა საუბრობ ძალიან მაღალ მაჩვენებელზე, გარდაცვლილებზე დაშავების შემთხვევაში, უნდა ვთქვათ ის, რომ შენებლობის ობიექტებზე ერთ ყველაზე მაღალი ეს რიცხვი. დიახ. მიუხედავად იმისა, რომ მაღაროები და შახტები არის თემა საუბრის, შენებლობების საკითხი ისე მწვავე და არ დგას, მიუხედავად იმისა, რომ მაჩვენებელია გაცილებით მაღალი და ტრაგიკულია ვიდრე სხვა შემთხვევებში. თან მომ ძალიან ბევრი ობიექტური და სუბიექტური ახსნა შეიძლება ჰქონდეს, რაც შეეხება შრომის ინსპექციას და თქვენს შეკითხვას. ეს იყო მთავარი ხაზი, რასაც ბოლო წლები უფლებადამცველი ორგანიზაციები, პროფკავშირები ითხოვენ სახელმწიფოსგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს გამოცდილების შემთხვევაში, ეს არის ყველა ქვეყნის გამოცდილება, სადაც სახელმწიფოებმა აიღეს პასუხისმგებლობა და მათ გადაწყვიტეს, რომ შეასრულონ გარკვეული ეფექტური ფუნქცია და განახორციელონ არა მარტო პოსტფაქტუმ რაღაცა შემთხვევებზე რეაგირება სხვადასხვა ფორმით და დღესაც გამოძიება არის დაწყებული და სავარაუდოდ ვიღაც დაიშჯება და ესეც იქნება საწარმოს თანამშრომელი, რომელიც შეიძლება შემთხვევით არ მოყვა იქ და შეიძლება ეს იყოს ძალიან დაბალი რანგის მენეჯმენტი და რეალურად ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და უნდა გამორიცხოს ამგვარი შემთხვევების ალბათობა პრევენციულად. და სწორედ ამას გულისხმობს შრომის ინსპექცია.
რომელსაც ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ჰქონდეს უფლებამოსილება, რომ ის შევიდეს დაუბრკოლებლად, მას ჰქონდეს წვდომა ნებისმიერ სამუშაო ობიექტზე განსაკუთრებულად. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დღეს არ შეიძლება ყველაზე მისი გავრცელება არის ძალიან ბევრი პრობლემა და ასე შემდეგ, მიუხედავად აი ამ საკითხებისა, სახელმწიფომ მინიმუმ უნდა გამოკვეთოს სფეროები, სადაც რომ ის ინსპექცია შევა დაუბრკოლებლად, ეს უნდა იყოს განსაკუთრებულად მომეტებული ტექნიკური საფრთხის შემცველი ობიექტები და მათ შორის მშენებლობებიც. თუმცა დღეს ამგვარი პრიორიტეტები საერთოდ არ არის დღის წესრიგში, უფრო მეტიც შრომის ინსპექცია, რომელიც შეიქმნა, არ არის ეფექტური და ამას ადასტურებს ყველა, ამას ადასტურებს მთავრობაც და ამბობს, რომ ჯერ ამისთვის არ არის მზად, შრომის ინსპექციას არ შეუძლია შევიდეს დაწესებულებაში დაუბრკოლებლად და მას ჭირდება ნებართვა. ნებაყოფლობითი არის, ხო? ეს არის ნებაყოფლობითი და ეს არ არის შესაბამისად ზედამხედველობა, ეს არის ნებაყოფლობითი პროცესი, სადაც შევა ინსპექცია, ინსპექტირების დეპარტამენტის არც არის ინსპექცია, ეს არის დეპარტამენტი, რომელიც შევა დააკვირდება პროცესს და იმ შემთხვევაში თუ დაინახავს რაიმე ტიპის შეუსაბამობას, ის მისცემთ რეკომენდაციას. გაფრთხილებით შემოიფარგლება, ხო? ეს არის რეკომენდაცია, რომელიც გულისხმობს გარკვეული საწარმოო პროცესის პირობითად გაუმჯობესებას და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ არის ეფექტური ქმედითი მექანიზმი იმისთვის, რომ შეიცვალოს არსებითად ვითარება, თუ იმ შემთხვევაშიც კი თუ დაინახავს გადაუდებელ დაუყოვნებლივ და რეალურ საფრთხეს დასაქმებულთა მიმართ. ამ შემთხვევაშიც კი მას არანაირი რეალური ბერკეტი დღეს მდგომარეობით არ გააჩნია. მაშ რა საჭირო იყო მაშინ მსგავსი ტიპის რაღაცა ახალი დეპარტამენტის შექმნა იმისათვის, რომ არ ვიცი შეიძლება ეს ზუსტი სიტყვა არის, გაჩუმებული იყვნენ ასე ვთქვათ პროფკავშირები, ადამიანის უფლებების დამცველები, ანუ თუ კი მას რეალური შედეგის მოტანა არ შეუძლია, თუ კი არ იქნება მას აი ესეთი პრევენციის ფუნქცია, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი შემთხვევები, მაშ რა იყო, რატო შეიქმნა, რატო შექმნა მთავრობამ აი ეს პროფკავშირი, აი ორი თქვენს ნებართვით შეიქმნა იმისთვის, რომ შექმნისთვის შეიქმნა, მინდა გითხრათ ფაქტიურად, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაციები, ევროპა, მსოფლიო ყოველთვის აპელირებს იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს შრომის ინსპექცია, რომელიც დაიცავს ადამიანთა შრომის უფლებებს. და აი ამისთვის შეიქმნა. ვფიქრობ, გულების დასაწერად და არა იმ პრევენციული ღონისძიებების გასატარებლად, რაც ნამდვილად ეფექტური იქნება და შეამცირებს საგრძნობლად რისკებს, ისეთ რისკის მომცველ სფეროებში, როგორც მშენებლობა. მე მინდა განსაკუთრებული გულისტკილებით აღნიშნო ფაქტები, მრავალი ფაქტი ხდება იმის გამო, რომ ადამიანი ჯერ თქვენიცით, რომ აქ არის ძალიან დაბალი არის დასაქმება და იძულებული არიან დაბალურ პირობებში იმუშაონ და თანახმარია ნებისმიერ კონტრაქტს მოაწერონ ხელი, თუნდაც უკონტრაქტო ზეპირის შეთანხმებით ოღონდ სამუშაო შეინარჩუნონ. აი ეს იწევს ძირითადად იმას, რომ ადამიანები რისკის ქვეშ აყენებენ თავის სიცოცხლეს. ამას აუცილებლად ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან ზედამხედველობა, კონტროლი, აქ უნდა ჩაერთოს საზოგადოებრივი ორგანიზაციები, უნდა ამაღლდეს საზოგადოების თვითშეგნება და უფრო მეტი მოთხოვნა უნდა იყოს იმისა, რომ ქვეყანაში ტარდებოდეს შრომის მონიტორინგი. ლინა, რა უშლის მთავრობას, რომ ეს შრომის ინსპექცია, რომელიც შეიქმნა თებერვალში, თუ არ მეშლება, იყოს სწორედ იმ ფუნქციების მატარებელი, როგორც ამას თქვათ, საერთაშორისო კრიტერიუმები მოითხოვს, საერთაშორისო ორგანიზაციები მოითხოვენ. რატომ არ არის ეს შრომის ინსპექცია აი ამ ფუნქციების მატარებელი? რა უშლის მთავრობას ხელს იმაში, რომ იყოს შრომის ინსპექცია ისეთი, როგორიც უნდა იყოს და თქვათ, არა ისეთი, როგორიც არის, ამბობთ, რომ არის? მთავრობას აქვს, თქვათ, ოფიციალური არგუმენტები, თუმცა არსებობს არაოფიციალური არგუმენტები, რომელიც არ ჩანს. ოფიციალური არგუმენტი არის ის, რომ სახელმწიფოს არ აქვს შრომის უსაფრთხოების სტანდარტები. არ აქვს სტანდარტები, რომელთა მიმართებაშიც ის შეაფასებს კონკრეტულ საწარმოო პროცესს თუ სამუშაო პროცესს. ეს არის ერთი არგუმენტი, თუმცა ვერ ვიზიარებთ ბოლომდე ამ არგუმენტს, იმიტომ რომ რაღაცა ტიპის სტანდარტები არსებობს, შეიძლება ეს არ არის საუკეთესო, მაგრამ შედარებადი არის ყოველ შემთხვევაში სტანდარტი და არსებული ვითარება. გარდა ამისა, დღეს მაგალითად ამ შემთხვევაში დაიწყო გამოძიება შრომის უსაფრთხოების წესების დარღვევის მუხლით და საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ დაადასტურონ სტანდარტთან შეუსაბამოა კონკრეტული პროცესი. ანუ ესეთი რეგულაციები დღეს გვაქვს, რომელიც შეიძლება არ არის დახვეწილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინიმუმ პრიორიტეტულად რა პირველადი საფრთხეების გამოკვეთა და იმგვარი საფრთხეების იდენტიფიცირება და შეუსაბამობა, რომელიც არის კრიტიკულად შეუსაბამო ჯანმრთელობის თვისაცხოვრებისთვის და ასე შემდეგ, ამგვარი მოცემულობა ნამდვილად არსებობს. მეორე არგუმენტი არის ის, რომ ამ
შრომის მისაპატრებლების ორგანოს თუ მექანიზმს ეწინააღმდეგებიან დამსაქმებლები და მათ აქვთ გარკვეული შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შესაძლოა იყოს კორუფციული ორგანო, წყარო კორუფციის ასე ამის გამო ამის ნიადაგზეც გაუქმდა ხო თავის დროზე, რომ ეს შეიძლება და ყოფილიყო კორუფციის წყარო. ეს იყო კორუფციული ორგანო, თუმცა ეს იყო კორუფციული ორგანო დადასტურებულად შეიძლება ითქვას, თუმცა ეს იყო სამთავრობო გუნდის, იმდროინდელი სამთავრობო გუნდის დეკლარირებული პოლიტიკა, რომელიც ჭირდებოდა დერეგულირება შრომის სფეროში და მას ჭირდებოდა სრულიად თავის სუფალი ბაზარი იმისთვის, რომ ემუშავათ დამსაქმებლებს ყოველგვარი შეზღუდვების და რეგულაციების გარეშე. ეს იყო სრულიად ცალსახანება, თუმცა ახალი სამთავრობო გუნდი აცხადებდა დეკლარირებულად იმას, რომ მას უნდა გადაეხედა ეს პოლიტიკა. ამიტომაც მოუწია სახელმწიფოს, რომ შეექმნა რაღაც ტიპის დეპარტამენტი და ეს არის პასუხი თქვენს კითხვაზეც, რატომ? იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ, რომ სოციალური დაცვის პოლიტიკა, მათ შორის შრომის პოლიტიკის ცვლილება იქნებოდა მათი ერთ-ერთი მთავარი საკითხი და ეს საკითხი გადის შრომის ინსპექტორების დეპარტამენტზე. საქართველო იყო 25 ყველაზე უარეს ქვეყანას შორის, იმიტომ რომ მას არ ჰქონდა შრომის ინსპექცია. და შეიძლება ითქვას, რომ ამ დრომდეც არ აქვს. გარდა ამისა, არსებობს ასოცირების დღის წესრიგი, შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, ორგანიზაციები, რომლებიც სხვადასხვა დოკუმენტებით, სხვადასხვა საერთაშორისო აქტებით ითხოვენ სახელმწიფოსგან და მასზე ახორციელებენ გარკვეულ ზეწოლას იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის ორგანო შეიქმნას. სახელმწიფომ ეს გააკეთა, თუმცა ეს გააკეთა როგორც ფურცელზე. ეს არის ფურცელზე, ეს არის სრულიად გამოცვლილი ორგანო ყველანაირი შინაარსისგან, ყველანაირი კმედითი მექანიზმისგან და მასთან სახელმწიფო ამბობს, რომ ეს არის პილოტური პროგრამა და რაღაცა დროის მერე მას გადახედავს და ბერკეტებს და მექანიზმებს მისცემს. თუმცა დღეს პროცესი არის ძალიან ნელი და ჩვენ გვაქვს ისეთ შემთხვევები, როგორიც გვაქვს. მსმენელი ყავს ხაზზე, ნინა, თუ შეიძლება ყურსასმენები მოვირგოთ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ. Алло? Алло? Гисмент, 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 პირდაპირ ეთერში ხართ თქვენ? რაზე ლაპარაკობთ? ლარავის ეკოც არის პასუხის გებლობა. აი უსაფრთხოვისაც ის ბიზნეს ცენტრს, რომელიც ახლა არ ღვევს იმ გამოთვლის ცენტრს. რა პასუხის გებლობა ეკისრება აი ამ 4 ადამიანის დაღუპვისათვის? ამაზე ილაპარაკე. მადლობთ, მადლობთ. დიახ, ხო, ალბათ გამოეხმაურები კითხოს. ბუნებრივია, საწარმოს ეკისრება პასუხის გებლობა, ამას ამბობს სისხლის სამართლის კანონმდებლობაც, როცა გვაქვს გარდაცვალების შემთხვევა თუ დაშავების და ამას ამბობს სხვა დოკუმენტები, სამართლებრივი აქტები, რომელიც არსებობს. თუმცა პრობლემა არის ის, რომ გარდა იმისა, რომ საწარმოს პოსტფაქტუმ უნდა დაეკისროს პასუხის გებლობა გარდაცვალების შემთხვევაში და საწარმოშიც კონკრეტულ პირს, რომელიც არ არის საწარმოს ადმინისტრაცია ყველა შემთხვევაში. გარდა ამისა, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამგვარი შემთხვევის დაზღვევა უნდა მოხდეს და უნდა მოხდეს რეაგირება ერთის მხრივ პრევენციულად და მეორეს მხრივ რეპრესიულად, მაგრამ არა კონკრეტულ შემთხვევაზე მხოლოდ და სისხლის სამართლის გზით, არამედ ეს უნდა იყოს ზოგადად საწარმოში უსაფრთხოების თუ შრომის პირობის პოლიტიკის ცვლილებაზე რეპრესიული პოლიტიკის განხორციელება. იმისთვის, რომ ესეთი შემთხვევები არ დადგეს, როცა ამგვარი რისკი არის ძალიან მაღალი. ანუ აქვს ორი მიმართულება, ერთი როცა შემთხვევა ხდება ამაზე ეფექტური გამოძიება და საწარმოს პასუხისმგებლობას რა თქმა და გება ამ შემთხვევაში და არის მეორე სახელმწიფო რას აკეთებს მანამ სანამ შემთხვევა უმთავრესი სწორედ ეს არის მინიმიზაციას ამ პრობლემების რომ არ გახდეს ხო პოსტფაქტუმ ძალიან მოკლედ და მშენებლობის ნაწილში რატომ არის განსაკუთრებული პრობლემა ალბათ არის ის რომ მაგალითად მშენებლობის შემთხვევაში დასაქმებულები ვერ ახერხებენ ორგანიზებულ დავას საწარმოსთან დასაქმებელთან იქიდან გამომდინარე რომ მშენებლობის სფერო ანუ აქ არ ხდება კომპანიის ან ჯგუფების დაქირავება ხდება ინდივიდუალური დაქირავება და მათ ძალიან უჭირთ ორგანიზებული შრომის და ორგანიზებული დაპირისპირების მდგომარეობაში შესვლა საწარმოში აი ამაზე მიზეზი გამონაკლისი მაგალითად სხვადასხვა ტიპის საწარმოებისგან როგორც არის მაღარო შახტები სადაც ამგვარი ბრძოლის გამოცდილებები არსებობს ხალხო მაგრამ სწორედ ამაზე მინდა კითხოთ ხომ? ანუ რამდენად ხშირი არის თქვათ მაგალითად თქვენთან იგივე პროფკავშირში აი ინდივიდუალურად შემოსული განცხადებები იმის თაობაზე რომ თქვათ ირღვევა ადგილზე დასაქმებულების უფლებები მათ თუ აქვთ თვითონ გაცნობიერებული ის რა უფლებები აქვთ საერთოდ? საერთოდ მინდა გითხრათ რომ ის ადამიანი ხშირ შემთხვევაში ვერ აცნობიერებენ რა უფლებები აქვს და პროფკავშირი სწორედ იმისთვის უნდა შეიქმნას რომ ადამიანი მარტო არ დარჩეს თავის პრობლემებთან იცოდეს თავის უფლებები რათა უკეთ ესა დაიწყეს ისინი. ხშირ შემთხვევაში ადამიანები ჩვენთან მოდიან უკვე პოსტფაქტუმ, როდესაც უკვე მოხდება რაღაც შემთხვევა კონკრეტული, ხშირია სხვათაშორის გაუცემელ ხელფასებზე და შრომის უსაფრთხოებაზე, მაგრამ ეს უსაფრთხოება ადამიანებში გადადის, მინდა გითხრათ,
სამწუხაროდ მეორე პლანზე. იმიტომ რომ იმდენად მაღალია სურვილი იმისა, რომ მათ იმუშაონ, უკვე არანაირ პირობებს არ აქცევენ ყურადღებას, მთავარია კონდეთ ხელფასი და ნებისმიერ პირობებზე მუშაობენ. ეს უკვე თითქმის ტრადიციად იქცა მშენებლობაში. მაგრამ მე უფრო შორიდან დავიწყებ, აი როდესაც გაუქმდა შრომის ინსპექცია, ეს 2006 წელს წინა ხელისუფლებამ გააუქმა და რატომ მოხდა ეს? დამატებით შემიძლია თქვა ელინას თან დამატებით მინდა დავამატო, რომ საერთოდ ყველაზე დიდი ბიზნესი და მომგებიანი ბიზნესი სამშენებლო ბიზნესია და ამით დაინტერესებული იყო წინა ხელისუფლება და მინდა გითხრათ, რომ აი კორუფცია იყო, თეთრდებოდა ფული და ამას მოკიდა ხელი ყველა ადამიანმა, ვისაც შეეძლო და ძირითად შემთხვევაში არაპროფესიონალებმა. მშენებლობა დაიწყეს ექიმებმა, ვექილებმა, პედაგოგებმა, ყველა ადამიანებმა გარდა მშენებლებისა და დაქირავება ხდება მშენებლების, ნუ გაუქმდა პირველ რიგში გაუქმდა მშენებლობის სამინისტრო, სადაც გარკვეულწილად მე ვერ ვიტყოდი, რომ ვთქვათ მისი არსებობა ახლა დიდი მასშტაბებით საჭიროა, მაგრამ მშენებლობა როცა იქმნება ქვეყანაში და მთის სამინისტროს აპირებენ, რომ შექმნან და არ ვიცი კიდე რა სამინისტროებს, ამხელა მშენებლობის სამინისტრო, სადაც ეს იყო მშენებლობის და ურბანიზაციის სამინისტრო. აი თუნდაც 13-14 ივლისის ტრაგედია არ მოხდებოდა, როცა ეს სამინისტრო თავის ფუნქციებს განახორციელებოდა. იქ ხდებოდა ლიცენზირება, იქ იყვნენ პროფესიონალი გეოლოგები, გეოდეზისტები, შენობა ითვლებოდა ყოველთვის, რომ როგორია სეისმურად, გრადია თუ რა არის. სოციალური პარტნიორი პრაქტიკულად ჩვენ აღარ აყვავს, ვისთანაც შეიძლება ვაწარმოოთ და მოლაპარაკებები და სამწუხაროდ აი ტაუერსებს აშენებს სულ 20 ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ამ ადამიანებთან რომ მივდივართ ვაწევრიანებ და რომ ვეუბნებით, რომ აი თქვენი უფლებები რომ დავიცვათ, თითქმის ხო ეს ისეთი პროცესია, რომ უნდა ხშირად მიხვიდე, გააგებინო, იმათი მომზადება საჭირო. ისე მთავრდება შენობა, რომ ვერ ასწრებენ გაწევრიანებას. წარმოგიდგენია? პროფკავშირში გაწევრიანებას. თორა ორგანიზაციები, სადაც არის პროფკავშირული ორგანიზაცია, იქ პრაქტიკულად ასეთი ნაკლებად ხდება ასეთი ტრაგიკული შემთხვევები. აი გულისხმობ ცემენტის ქარხნებს. თუ ვთქვათ მშენებლობებზე ნაკლებად ეს დენადობის პროცესია ჩვენი წევრების და გაწევრიანდება და მეორე უკვე სამუშაოს დამთავრების შემდეგ უკვე უბრუნდებიან ზოგი რაიონებიდან, ზოგი სხვადასხვა რეგიონებიდან. აი ცემენტის ქარხნებში უკვე სხვანაირად არის სიტუაცია, იქ უკვე ადგილზე შეიძლება აი როგორც შახტებს შევადაროთ, იქ გაცნობიერებულები არიან, იციან ანუ ამაღლებული აქვს ასე თქვა თვითშეგნება და იციან რომ მათი უფლებები უნდა იყოს დაცული. ამაზე მუშაობს პროფესიული კავშირი. აი რაც შეეხება უსაფრთხოებას, აუცილებლად სახელმწიფომ უნდა აუცილებლად უნდა მისცეს უფლება შრომის ინსპექტორებს შევიდეს ობიექტზე. ეს უნდა იყოს სავალდებულო, უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ ამის გარეშე არ შეიძლება. ჩვენ შეიძლება შემთხვევაში ვხედავთ დარგებს, შიშველი თვალითაც არ ჭირდება ამას ქალაქში ნებისმიერ მშენებლობას რო შეხედავთ, დაუცველები მუშაობენ. შეიძლება გადმოვარდეს მე-10 სართულიდან არც დამცავი კამერები, არც შემოღობილები. საკმარისია მარტო ზედამხედველობამ ნახოს, რომ ეს ტერიტორია შემოღობილია და აქ მრთავდება ეს ფუნქცია. ჩვენ როდესაც გუშინ მივმართეთ და შევეკითხეთ, ბატონი ქუმსიშვილი იყო, მან კომენტარი არ გააკეთა და სწორადაც არ გააკეთა, იმიტომ რომ არ ქონდა სალაპარაკო არაფერი. ზედამხედველობა მერის ვერ ანხორციელებს მონიტორინგს სამუშაოზე, შეიძლება მისცეს ნებართვა და საბუთები წესრიგში იყოს, მაგრამ საბუთების არანაირ მნიშვნელობა არ აქვს და არ შეხება არ აქვს იმ სამუშაოს, რაც ტარდება უშუალოდ ობიექტებზე. იქ აუცილებლად შრომის უსაფრთხოების ინჟინერი უნდა იყოს და ყოველდღე ამოწმებდეს თუ რა პროცესი უნდა მოწმდებოდეს. დღეს ასეთი რამე არ ხდება. არა, გამორიცხულია ასეთი რაღაცა. ლინა, ძალიან მოკლედ უკვე შევაჯამოთ, თუ რაღაც 2 წუთი დაგრჩა. როგორი უნდა იყოს შრომის ინსპექცია, რომ მოხდეს პრევენცია და არ მოგვიწიოს ჩვენ ასე პოსტფაქტუმ რაღაც ასე ტრაგედიებზე ლაპარაკი? შრომის ინსპექციის შექმნის პროცესის დრო სახელმწიფომ უნდა აჩვენოს პირველ რიგში თავისი ნება, რომ ის ქმნის ეფექტურ ორგანოს.
და ეს უნდა იყოს სიგნალი დამსაქმებულებისთვის, დასაქმებულთათვისაც, რომ იწყება განსხვავებული პროცესი ქვეყანაში, სადაც დასაქმებულთა უფლებების დაცვისთვის სახელმწიფო აკეთებს უფრო მეტს, ვიდრე აქამდე აკეთებდა და ამგვარი გამოცდილება შრომის ინსპექციების შექმნის, ეს იყო მესიჯი ყველასთვის, რომ სახელმწიფო იწყებს რაღაც როლის და ფუნქციის შესრულებას. ჩვენთან ამგვარი მესიჯი სახელმწიფოს არ გაუკეთებია და უფრო მეტიც. რეალურად ფუნქციურად შრომის ინსპექცია შეიქმნა ძალიან სუსტ ორგანოდ და რამდენიმე კომპონენტი უნდა ჰქონდეს მას იმისთვის, რომ იყოს ეფექტური. ეს არის პირველ რიგში უპირობო დაშვება სამუშაო ადგილებზე, რაც ჩვენ შემთხვევაში არის ინსპექტორების უპირობო დაშვება, ანუ საწარმოს არ უნდა ჰქონდეს უფლებამოსილება შეუშვას ან არ შეუშვას. ის უნდა იყოს ვალდებული და აქ არის საუბარი კანონმდებლობაში არსებული რეგულაციების აღსრულების კონტროლზე. არსებობს კანონმდებლობა, კონკრეტული პირი შემოწმის ქვეყანაში იწყებს რაღაცა ტიპის სამუშაო პროცესის ორგანიზება, ის ვალდებულია დაიცვას კანონმდებლობა და მან უნდა მისცეს სახელმწიფო საშუალება დააკვირდეს ამ პროცესს. რაც შეეხება შიშებს დამსაქმებლების, უნდა მოხდეს ყველა სუბიექტის ჩართულობა იმისთვის, რომ შეიქმნას ორგანო, რომელიც გამორიცხავს და აღსხავს კორუფციის რისკებს. და ამ პირობებში არის შესაძლებელი ის, რომ სახელმწიფო ზედამხედველობა განხორციელდეს მინიმალური რისკების პირობებში, ის არ იყოს ზედმეტი წვერთი დამსაქმებლებისთვის, მაგრამ ის უზრუნველყოფდეს დასაქმებულის უფლებების დაცვას. ეს არის ეფექტური დასკვნების თუ არ მხოლოდ რეკომენდაციების ფორმით, ეს არის გადაწყვეტილებები, რომელიც იქნება სავალდებულოდ აღსასრულებელი.